Ეს არის ძალიან მძიმე ფაქტი და საინტერესოა რა პასუხს გასცემს მას ჩვენი ქვეყანა და ხელისუფლება. ასიაფასებს პარტია საქართველოსთვის ზესტაფონის ორგანიზაციის ლიდერი სოფელ კირბალთან კიდევ ერთი ქართველის მკვლელობის ფაქტს. ლევან ჭანტურიძის ინფორმაციით ნებისმიერი კომპრომატი ოკუპანტ ქვეყანასთან მოჩვენებითი მშვიდობაა საქართველოს მომავალსის ევროპულ ოჯახში უყურებს, სადაც დაცულია ადამიანის ფუნდამენტური უფლებები. ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა კიდევ ერთხელ ჩვენს ქვეყანაში. რუსეთი განაგრძობს ოკუპაციას და რუსეთი მტერია, კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო და ვთქვა, ჩვენი ქვეყნის მტერია, ოკუპანტია და ამას ყოველთვის ვამბობ და ყოველთვის ხარგასმით აღნიშნა. ეს ძალიან მძიმე ფაქტი მოხდა ჩვენს ქვეყანაში და ძალიან საინტერესოა თუ რა სიტყვის ამაზე ხელისუფლება. ნებისმიერი კომპრომატი ერთთან ნიშნავს მოჩვენებით მშვიდობას და ეს მოჩვენებითი მშვიდობას გვთავაზობს დღესდღეობით ხელისუფლება. ვის აქვს იმის გარანტია, რომ ხვალ იგივე არ განმეორდება რუსეთი შეწყვეტს ოკუპაციას და რუსეთი შეწყვეტს მსგავს ნაბიჯებს საქართველოს მიმართ? ხედავთ, ერთი ქართველი გადაცებული, ერთი ქართველი დაღუპული და ეს არაერთხელ მომხდარა, მსგავსი ფაქტები, ადამიანების გადაცებები და ყოველდღიურად თითქმის ხედავთ იმას, რომ რუსების მიერ ოკუპაცია ხდება ჩვენს ქვეყანაში. ამ დროს ხელისუფლება გვარწმუნებს და გვეუბნება, რომ ომი გინდათ, მშვიდობა გვინდა ჩვენ და ესეთი მშვიდობა გვინდა. ეს ძალიან მძიმე ფაქტია და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ საქართველოს მომავალი მხოლოდ და მხოლოდ ევროპულ ოჯახშია, სადაც მშვიდობაა, სადაც განვითარებაა და ჩვენ არ გვსურს რუსეთთან ურთიერთობა, თუნდაც რაღაც კომპრომატებით, იმიტომ რომ ეს იქნება დროებითი და მოჩვენებითი მშვიდობა და არავის არ აქვს იმის ძალა და იმის რეალური პასუხი, რომ რუსეთი შეწყვეტს ოკუპაციას და რუსეთი შეწყვეტს მსგავს ფაქტებს ჩვენს ქვეყანაში. 21 ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი წუხლს გამოთქვამს საოკუპაციო ხასთან მომხდარის გამო და ამბობს, რომ მთავრობა ყველაფერს აკეთებს მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის. ბეჟან წაქაძე დარწმუნებულია, რომ საოკუპაციო ძალის წარმომადგენლები, რომლებმაც ეს დანაშაული ჩაიდინეს, აუცილებლად დაისჯებიან. სამწუხაროა ეს ფაქტი, ეს არის ეს პირველი შემთხვევა, სამწუხარო არ არის. ზავშის ტრადიციული ტრაგიკული შემთხვევები დაფიქსირდა 18 წელში. უკანონმდებლობაში თავების შემდეგ გარდაიცვალა და ისიც დაჩერდა დუნაშვილი. 2016 წელს ოკუპაციის ხაზზე მოკლე გიგა ოთხაზორია. 2016 წელს გიორგი ლომსაძე, შოთა შუბიციძე, რა ვიცი, რამდენი 2016 წელს ნიკა ჯოჯუა და 2010 წელს კიდევ რამოდენიმე ადამიანი. სამწუხაროდ ესეთი ფაქტია და ეს არის შედეგი იმისა, თუ ნაციონალური მოძრაობის დროს როგორი იყო იქ მდგომარეობა და როგორ შეიქმნა ომის შემდეგ. Ну, რა უნდა ვთქვათ, ახლა ძალიან წუხარდა, მე მინდა მივსამდი, რომ ასე შეგვნებს და საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ასეთი პრევენციები, ასეთი შემთხვევების პრევენცია მოხდეს. არა, საწუხარო ხდება რა. და საერთაშორისო დონეზე დათანხმებულია ეს თემა და რა ვიცი, დღეს თუ ყვალ თუზე გაუცილებლად დაიჭება. ამის შემოქმედი, თუმცა ეს რეალობაა და ძალიან საფრთხეა. ოფიციალური ინფორმაციით შემთხვევა 6 ნოემბერს მოხდა ორი ადგილობრივის უკანონო დაკავების მცდელობისას რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ ცეცხლსასროლი იარაღით სროლის შედეგად მოკლეს ერთი მოქალაქე, მეორე კი გაიტაცეს. ახლობლების ინფორმაციით თამაზ გინტური და ლევან დოთიაშვილი ლომისის ეკლესიაში სანთლების დასანთებად მიდიოდნენ, როცა რუსეთის საოკუპაციო ძალის წარმომადგენლებმა მათ ცეცხლი გაუხსნეს. შედეგად თამაზ გინტური თავისივე ავტომანქანაში მოკლეს, ლევან დოთიაშვილი კი გაიტაცეს. ოკუპანტების მიერ მოკლულ თამაზ გინტურს ტყვიების ზურგში აქვს მოხვედრილი, მისი მანქანა კი დაცხრილულია. თამაზ გინტური 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილეა. მომხდართან დაკავშირებით ერგნეთში საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მოთხოვნით საგანგებო შეხვედრა გაიმართა, რომელშიც ასევე მონაწილეობდნენ რუსეთის საოკუპაციო ძალების ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის და ევროკავშირის სადამკვირებლო მისიის წარმომადგენლები. თბილისმა საოკუპაციო ძალების წინაშე ორი ძირითადი საკითხი დააყენა: გატაცებული ლევან დოთიაშვილის უპირობო გათავისუფლება და თამაზ გინტურის მკვლელის დასჯა. ოფიციალური პირები საუბრობენ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია გატაცებული მძევლის გათავისუფლება, რადგან ის არის ფაქტის ერთადერთი თვითმხილველი და ოქროს მოწმე. ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 119 და 143 მუხლზე მიმდინარეობს.